მახსოვს 2012 წელს, როდესაც სლოვან ფაუროვამ ძალიან ზუსტად დააშავა, ჩვენ გამოვედით და გავაპროტესტეთ ეს. ჩვენ გამოვედით და ვაპროტესტეთ ამას ახლა. ჩემი პირადი აზრი არის ის, რომ ფაუროვები ნასკებით არ უნდა ვიცვალოთ, არამედ ჩვენ უნდა ვასწავლოთ იმ ადამიანებს და სამართალი უნდა ვასწავლოთ, რომ დაიცვან ეს ქვეყანა. ჩვენ შევიკრიბეთ იმ ადამიანებს, შევიკრიბა იმ უსამართლობაზე, რომ ადამიანები არ არიან დაჯილდოებული. მოუწოდებთ, რაც შეიძლება მიიღონ ზომები, რომელიც არის გასატარებელი და ყველა ის ადამიანი ჩასვას ციხეში. ყველაფერი და დაცუჩას სიკვდილი გაერთიანებს ყველას. და ეს არის მესიჯი იმისა, რომ მე ჯერ მსგავსი რაღაც არ უნდა მოხდეს. ყველა დამნაშავე პასუხი აგოს თავისი სასჯელის და მიხედვით. ეს არის ბავშვთა დაცვის დღე და ბავშვები დღეს აღსაურობს ჩვენს უფლებებზე. ბავშვები, ბავშვთა დაცვის დღე წარმოებს ჩვენს უფლებებზე. ნიადაგის გამოყენების უფლება. სწორედ უნდა გამოვყადოთ ჩვენი აზრი, ისაზაც ფიქრობთ. აქგან არის შობლები, აქგან არის ძმები, აქგან არის დები, აქგან არის ნათესავები, ბიძიები, დეიდები, თუ ვინც არ უნდა იყოს და არავის არ სურს იყოს იმ მდგომარეობაში, როგორშიც ახლა აი ამ დაზარალებულის ოჯახია. ვიჩდებით სახლში, იმიტომ რომ არ გავალ, რომ ვითომ რაღაც პოლიტიკური აქცია არის. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ დავჭდით სახლში, მას მხარი დაუჭიროთ, მაგრამ შედეგი ის არ იქნებოდა, რაც იქნება, რაც გუში მოხდა მაგალითად. ყველანი უნდა გამოვიდეს ამავდროულად და თან უნდა დაუდგეს ამ ადამიანს გვერდზე. საბოლოო ჯამში ჩვენი ერთად დგომით ყველაფერს აბსოლუტურად მივახცევთ და მივიღებთ იმ შედეგს, რომ დამნაშავეები აუცილებლად დაიჯდება. შულტარი მამა, როგორც წმინდა ლაშკაცი ქართველი, ეს იყო ჩემთვის ყველაზე დიდი გულისტკივილი. ამიტომ მოუწოდებ ქართველებს, რომ გაათლიანდეს, გაძლიერდნენ და მხარი დაუჭირონ ერთმანეთს. ჩვენ არ შევეგუებით უსამართლობას და ჩვენ ვიბრძოლებთ იქამდე, სანამდე არ აღსრულდება უსამართლობა და დამნაშავე საკადრის პასუხს არ პოლიტიკოსები ჩვენ არცეთი არ ვართ, ჩვენ ვართ გლეხები, ჩვენ ვართ დედები, ჩვენ ვართ შვილიშვილების ბებიები და გვინდა სამართალი. რაი მართლა სამართალია საქართველოს? თელ საქართველოს მაწობა, ვინც გვერდეულდა სარალიტი. მე არ მინდა ჩემ შულებმა იცხოვრონ ისეთ ქვეყანაში, სადაც მოკლავს ვიღაც მაღალი ჩინოვნიკი, ვიღაც მინისტრის შვილი, ანუ ვიღაც კიდე პარლამენტის თავმჯდომარის ნათესავი. მე მინდა ისეთ ქვეყანაში იცხოვრონ ჩემ შულებმა, სადაც არ მოკლავენ. მინდა ჩვენ ქვეყანაში იცხოვრონ ის დაუან ახალგაზრდებმა. დედებო, ჩვენი ვალია დავიცვათ ჩვენი შვილები. მე არ ვარ არცერთი პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელი. მე არ მაინტერესებს არცერთი პოლიტიკოსის აზრი. მე მაინტერესებს, დედებო, თქვენი აზრი. მამებო, თქვენი აზრი. ახალგაზრდებო, თქვენი მომავალი. ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ კეთილი მომავლისთვის. ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ სიცოცხლისთვის და არა ძალადობისთვის და არა მკვლელობისთვის. მე რატომ უნდა მეშინოდეს დედას, როდესაც ჩემი შვილი გვიან ღამეს სახლში არ მოვა, ხო არ მომიკლა ვინმე ქუჩაში მესკი? იგინეს მოგიწოდებს, დედებო, თქვენ გავერთიანდეთ სამართლიანობის, სიმართლის და კეთილდღეობისთვის. ჩვენ გვაქვს საქართველოსთან, ქართველ მოსახლეობასთან, ქართველ ერთთან, ქართველ დედებთან, ქართველ შვილებთან, ერთთან და ძმებთან სალაპარაკო. ვიყვარდეს ერთმანეთი და დავიცვათ ერთმანეთს.